თქვენ რომ საუბრობდით, მე რა თქმა უნდა ყური ლოკატორი ვითამაქ. მიშიკო ეუბნებოდა ნინოს, მე არ ვილაპარაკებ, შენ ილაპარაკო. მიშიკო, ყველაფერს აი გისო კითხავს, ეხლა მარტო შენ უნდა ილაპარაკო. არ ვიცი. რა თქმა უნდა ნინოც ილაპარაკებს. მომიყევი სიმღერებზე და გაკვირდებოდი როგორ გულის ყურით უსმენდი ყველა სიმღერას. აუცილებლად. მე სულ ეგეთი ტიპი ვარ. ყველას უსმენ. ძალიან მიხარია. ჩემ დროსაც იყო 90-იანებში, როცა მე ფეხი ავედგი სცენაზე, ხო? მაშინაც იყო რეპების ბუმი შემოვიდა. და ქალაქურ სიმღერას არავინ არ უსმენდა. მე გამოვედი იმ ქუდით, უსტაბაშის მედალიონით, დავლევაბარას ვიდა ვიმღერე და მე ყველა ქალაქურს წერდა. აბსოლუტურად. აი ეხაც ეგეთი სიტუაცია. კიდე ისევ ქალაქური წამოვიდა. აი, ჩემი საყვარელი მომღერალი ეს ბავში, ჩემი საყვარელი. აი, სულ ყველა აი კორიფებიზია და მე მინდა რომ უსრო მათ ეს ქალაქური სიმღერები, რაც შეიძლება მეტიოს. ფეს სიმღერებში თუ არის ხშირად აი ესეთი გემრიელი სიმღერები. ჩემი ყველა სიმღერა რო ჩამოვთვალო, ყველა პოპულარულია. ყველა ძნამდელად. როგორ არჩევთ ხოლმე? არაფერი, აი რო გითხრათ ხოლმე ხალხისთვის რაღაც, აი კი, ხალხს ვფიქრობ რა თქმა უნდა. ჩემი სმენელი ისე მიყვარს, აი როგორც ჩემიანები არიან. სულ ყველა მიყვარს და არ ამ სმენელიც რა. მთელი საქართველო მიყვარს, მაგრამ მე არ ვარჩევ სიმღერებს. აი მას მოეწონა. მე ჩემთვის ვზივარ, დაუგრავ ჩემთვის მიმღერებ იმ სიმღერებს და მე ესე ტელევიზიით და იმებით ღერი ვარ ამ სიმღერებს. გია, სხვადასხვა აი მიშას სიმღერა დავლევ რო ვიმღერე 96 წელი იყო. კაი ფული მაგ გაკეთებული ისრაელში მაგ სიმღერი. მართლა? დიახ. რა ჩამოუტანეს აქ? არაფერი, აი. არაფერი. ნინო, როგორ შეიქმნა ეს სიმღერა, რომელიც დღეს მაყურებელს უნდა ვაჩუქოთ? ფიქრობ, რომ ქალაქური სიმღერა ცალკე ფენომენი არის, რაღაც წახვიდე, წამოხვიდე, თავის ჩარჩოები აქვს და ძალიან რთულია გააკეთო ამ ჟანრის სიმღერა. იმიტომ რომ ეს არის, ანუ რა წვაქ ჩარჩოში, ეს არის ურთიერთობა და საიდან წამოვიდა, არისო ალბათ არც დენი, არც ინტერნეტი, არც არაფერი და ის და გემრიელი ქა საზოგადოება 10-15 კაცი გიტარით ხელში და აი ასია შექმნილი ეს ჟანრი და როცა სითბო და სიყვარული აქვს, უნდა გააგრძელო სითბოც და სიყვარულით. მე ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადო ჭიათურაზე, რომ სიმღერა დაწერე. სასწაული. მე მქონდა პატივი, რომ მე მღერა შენი დაწერილი სიმღერა. თან მე დამიწერა. მოდი ამ სიმღერაზე მომიყევი. ამ სიმღერაზე, როგორც ჩვენ ყველა ერთმანეთს ვიცნობთ, ასე თუ ისე შევხვედრივართ და მე და მიშა ვარ ძალიან დიდი ხნის მეგობრები, როცა მიშა 90-იანებში იყო, ნუ ძალიან ძალიან პოპულარული. ეხლა რა? ეხლა რა თქმა უნდა ხარ. ამის შემდეგ წლები ხო გავიდა და მიშა სულ მეხვეწებოდი, რომ ერთი სიმღერა მინდა მეთქი შენთან ერთად მამღერე, იმიტომ რომ მიყვარს ამის სიმღერები და მეოთხარი მისამღერი მინდა რომ შენ დაუწერო ამ სიმღერას მეთქი, იმიტომ რომ შენ შენებური ხაზი მინდა. აი ორი მუსიკოსი შეიყვება, ეგეთი სიმღერები გამოდის. მოდით ეხლა ვიმღეროთ ეს გემრიელი სიმღერა და დავატკბოთ მაყურებელი. ბატონ. ახლა მოისმინეთ რომანსი მე და შენ, ანუ შენ და მე. ჩემი გული შენ, შენი სული მე, შენზე ფიქრი არ მშორდება, შენი ჭირი მე. სიხარული შენ, სიყვარული მე, მოდი მუდამ ერთად ვიყოთ მე და შენ, შენ და ვარულით მათენდება მე ყოველი დღე. დაგისაკუთრე
და გული გაჩუქე მოდი მუდამ ერთად ვიყოთ შენ და მე მე და შენ ოღონდაც მიმღერე მიმღერე რამე რომ არ დასრულდეს ზაბრული ღამე Esel dats kaimis Chaiulis male Viknebit erda Felicitatsle Chemi gulishen Sheni suli me Shenze fikri aram shorodeba შენი ჭირიმე სიყვარული შენ სიხარული მე მოდი მუდამ ერთად ვიყოთ შენ და მე მე და შენ ოღონდაც მიმღერე მიმღერე რამე რომ არ დასრულდეს ზაბრული ღამე ესელ დაც გაივლის ჩაივლის მალე ვიქნებით ერთად ველი სიცოცხლე